ხლობით 10 დღის შიგნით, მაგრამ თუმცა ეხა საჩუქრით არიან მოსულები. ჯერზე აქვთ კარგი ამბები ჩვენთვის. ეს იგი რა ამბავია? რა ამბავია მაყურებელს რო აუხსნათ? ვეტერანებმა, ვეტერანმა მოცეკვავებმა გადაწყვიტეს შეექმნათ ვიდეო და ამ ვიდეოს პრეზენტაცია, ნუ თავიანთი ესე იგი შემოქმედების ვიდეო, ძალიან საინტერესო კომპოზიცია გამოვიდა. ამაში დაეხმარა მათ ჩვენი სტუმრები, რომელსაც ცოტა ხანში წარვადგენ, თუმცა მინდა ვთქვა, რომ აი ამ ვიდეოს პრეზენტაცია მოხდება შუადღის ეთერში და ამის უფლება მათ ჩვენ მოგცეს და მათ აირჩიეს სწორედ ჩვენ ეთერი. მადლობა მათ ამისთვის. ქორეოგრაფი შალვა გოგუაძე, ჩვენი ეთერის სტუმარი, აჩიკო გოგიტიძე მუსიკოსი და ჯაბა სალუქაძე მუსიკალური ცენტრის ადმინისტრატორი. მოგესალმებით ბატონებო. ჩვენც მოგესალმებით. საიდან მოვიდა ეს იდეა, რო გითხრათ, და თან კადრში ჩვენ ნახავთ ამ ძალიან მაგარი ვიდეოს პრეზენტაციასაც. აი საიდან წამოვიდა ეს იდეა, ბატონ ჯაბოსგან დავით. ეს ხეთი შეიძლება ეს იდეა პირველად გახმოვან და შუადღის ეთერში წინა სეზონზე მე კარგად მახსოვს. იდეაც. იდეაც. ხო, ეხლა უკვე ვიდეოსთვის მოვიდნენ ჩვენთან. ენვერ ხაბაძის ხსოვნას მიეწყვეთ. ბატონო, მოგახსენებთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მადლობა იმ საშუალებისთვის, რომ თქვენი ეთერი დღეს ჩვენ პრემიერა გვექნება. დაიწყო ისტორია ესე 2014 წელს ერთ-ერთ ულამაზეს საღამოს, რომელიც ენვერ ხაბაძეს მიეწყვეთ. ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის მიერ ორგანიზებულს ამ კონცერტისთვის სახელდახელოთ მომზადდა კომპოზიცია და მისი გაერთიანდნენ უფრო დიდი მასშტაბით ქართველი და ჩვენი კუთხის სხვა წმოსილი მოცეკვავეები, ძველი ვეტერანები, ქორეოგრაფები და მომზადდა ეს კომპოზიცია და ამ კომპოზიციამ ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა დღემდე. ეს არის ქართული პოპურის უკვე ცოცხლად, ანუ სცენაზე გამოვიტანეთ ეს ყველაფერი და მაყურებლის ოვაციებს საზღვარი არ ქონდა და დღესაც ეს ვიდეო მასალა ძალიან პოპულარული წარგებულს. აი ეს იყო ალბათ დასაწყისი, იმის მე რამოდენიმე წელი გადის და ჩვენი სურვილი რომ გვინდოდა აი ეს უკვე რაღაც ვიდეო ვერსიაში და კლიპის სახე წარმოგედგინა, მოვიდა ეს დღეს და უცკალობო ცენტრმა ამ ადამიანებთან ერთად უკვე ეს რეალობაში გარდასახლდა, ჩვენ გადავიღეთ ახალი ვიდეო კლიპი. როგორი იყო ვეტერანების დამოკიდებულება ამ პროექტის მიმართ? ქორეოგრაფს მინდა ვკითხო. და როგორია მათი ხნეობა, ჯანის სიმთელე, რამდენად კარგად მოახერხეს მათ გაეხსენებინათ თავიანთი ძალიან მდიდარი წარსული ენვერ ხაბაძის წყალობით, რა თქმა უნდა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა შესაძლებლობისთვის. რაც შეეხება ჩვენს ვეტერან მოცეკვავეებს, რა თქმა უნდა, გასაკობრივი ზღვარი ტექნოლოგიური მასალა, ქორეოგრაფიული მასალის მიხედვით გათვალისწინებული იყო, მაგრამ ძველი ვერსიების ახალი ინტერპრეტაცია მოხდა ქორეოგრაფიულად. თვითონ მოტივაცია, ну, ეხლა ოდესაც ენვერ ხაბაძე მოიხსენება, დაეძღუნება ამ ადამიანს, არიან გამოკვეთილი ხელოვანები, გამორჩეული, რომელიც ქმნიან კულტურაში იდენტობას თავისი შემოქმედები და სწორედ ეს სიტყვა ბატონიანი ვერ ეხლა ბევრი რა ვისაუბრა. როგორც ეპოქალური მოვლენა და კლასიკური სახელმწიფო ქართულ ხალხო ქორეოგრაფიაში, რომელმაც მართლა ეს შედევრები დატოვა რა, საავტორო შედევრები დაგვიტოვა ჩვენ მომავალ თაობას. ეს ძალიან დიდი мотиваცია იყო ჩვენთვის, რა თქმა უნდა, აი ამ ვეტერანებისთვის და ერთი 60-იანელები ვართ რა ძირითადად, რომელმა თაობამაც გავიარეთ აჯარის სიმღერა ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის კლასი და შემდეგ ჩამოყალიბდა ენვერ ხაბაძის სახელობის სახელმწიფო ქორეოგრაფიული ანსამბლი ბათუმი, სადაც ამ ბიჭებმა რა თქმა უნდა გააგრძელეს ცეკვა, ну მეც მომიწია ის ბედნიერება მქონდა, მოწვეული ვიყავით როცა პრემიერა შედგა სუხიშვილის ანსამბლიდან ჩვენი პარტნიორი ხვიჭა თეთვაძე, ეს უძლიერესი მოცეკვავე ბატონი გიორგი გურგენიძე და იმედო ყავლაშვილი და ეს ბიჭები ახლა ვინც 25 წლიანი გენიალური ისტორია გდით სუხიშვილებს და მოხდა ისე რომ აი ჩვენ
დაგვთეს ნება, რომ თან ქალბატონი ნინო იყო აქ ლეგენდარული მოვლენა ქართულ ხალხურ ქორეოგრაფიაში. დედა დედოფალი, ასე ვთქვათ რა. Და დაგვთეს ნება კი არა და აი დიდი სიხარულით მოგცეს იმის საშუალება, რომ აი ერთი თვე, ნუ როგორც ეხლა ბათუმელები მე და გია, კი, მაგრამ ერთი თვე აი შეგვეძლო დარჩენილიყავით, მივიღეთ ანსამბლის პრემიერაში მონაწილეობა და ენვერ ხაბაძე 70 წლისთავი იყო, მაშინ ძალიან დიდი საღამო შედგა და რა ვიცი, აი იმ ემოციები წამოსული და ეს ბიჭები ეხლა არ მინდა რომ გვარი და სახელები მინდა რომ ვთქვა, მოვდივართ პატარაობიდან ვეზიარეთ ერთად ამ ხელოვნებას. ელდარ მჟავია ჩვენი სოკოს უძახით, ხო, ზედმეტ სახელები აქვს, ნიკნეიმები მიღებული არის. კი ბატონო. ხო, ჩვენი მუგზარ მიქაძე, გიზო სარჯველაძე, ბატონი მერაბ დოლიძე, გელა კაჭარავა, დათო, ჩვენი აფხაზავა ახალგაზრდა. Ერთად მე მგონი მაყურებელმა პოზიტიურად მიიღო ეს ყველაფერი. Ну ზოგადად ეხლა ვეტერანების ცეკვა ისე არის, იღებს მაყურებელი ამას, მაგრამ მის უმეტეს მონატრებული მაყურებელი სიმულაცია, ხა სიმულირებას არავინ არ გაპატიებს რა. სცენაზე გამოდიხარ, იქ მაღალ კვალიფიციური საშემსრულებლო დონე უნდა აჩვენო შენ ასაკობრივად როგორ ხარ. ამ პასუხისმგებლობას რო იღებთ, ან მის უმეტეს ენვერ ხაბაძის საღამოს ეძღვნება. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო და შევწელით მე მგონი ერთად. კი, ნამდვილად. Там ტანდემი იყო კარგი, შემდეგ წამოვიდა ის, რომ აი მარტო კლიპის სახით პრეზენტაცია ცოტა კი, გასაგებია, მაგრამ ჩვენ მარტო ჩვენ შეიძლება არ ყოფილიყო ისეთი საინტერესო როგორც ახალგაზრდებთან ერთად მოხდა ტანდემი ამის კონცერტის სახით შევთავაზეთ ეს უკვე და ძალიან მაგრად მიიღე, მათთვის ჩვენ ვიყავით мотиваცია, ჩვენთვის სიხარული და სიამოვნება იყო ამ ბიჭებთან ერთად განავარდება სცენაზე და ორივესთვის ერთად ბატონი ანვერი ინსპირაცია და აიცი. უნებია, აჩიკოს მინდა ვკითხო. აჩი, შენ აზიარებდი Facebook-ზე ვიდეოებს, რომლისგანაც საოცარი ენერგეტიკა მოდიოდა. აი, ბატონმა შალვამ აღხსენა, რომ ეგრეთ წოდებული კოლაბორაცია მოხდა ძველსა და ახალ თაობას შორის. სანამ ვიდეოს ნახავთ, მინდა შენი შთაბეჭდილება გაგვიზიარო, როგორი იყო მუშაობის პროცესი და თან ქალაქს მონატრებული ჰქონდა ის ემოციები, რაც ჩვენ აი ამ ვიდეოში ვიხილეთ. გაგვიზიარეთ შენი შთაბეჭდილებები. ხავს ბედნიერი ვარ რომ არა მარტო კონცერტს დავესარე, არამედ იმ მომსამზადებელ პერიოდს, იმიტომ რომ ასე ვიცი რომ შენ ამ კონცერტის წამყვანი იყავი და უშუალოდ იყავი პროცესში შარტოლის თან მონაწილე და მნიშვნელოვანია შენი შეფასება. კი, ეს ძალიან ემოციური იყო აი ამ ყველა იმ ჯგუფის ყურება, ჯერ პირველ რიგში ამ უფრო ბავშვებიდან მომიწია სცენაზე დგომა ამ ადამიანთან ერთად, როგორც აქტიური მოცეკვავები იყვნენ, როგორც აჯარის სახელმწიფო ანსამბლის მოცეკვავები, ასევე ანსამბლ ბათუმის. Да, ну машин როგორც უფროსები და პატარები ვიყავით და დღეს უკვე მეგობრები ვართ და მე ამაყებოდა ჯერ ერთი მაგთან ერთად სცენაზე დგომა, მაგრამ რასაც ისინი აკეთებდნენ, როგორც ისინი ემზადებოდნენ, ხა ყველა რეპეტიციებს და აუცილებელ რეპეტიციის გარეშე სცენაზე გასვლა, მაგრამ ეს კონცერტამდე ნახევარი საათით ადრეც უასუთხარი აჩიკო ბერიძე ზღეროდა ამ კონცერტში და აჩიკოს მეორე ბატონი შალვა იდგა და თავისთვის დადიოდა სცენაზე, რაღაც ნახაზს უყურებდა და მე უნდა ვთქვა ეს ბატონო შორტერ ჯვარი გადაიწერა და რაღაც ემოციურად ვიგზენ და აჩვენებს მეუბნები რომ შეხედე მეთქი რა, უბრალოდ მეთქი რა ეხებ, ის არ არის მეთქი რა, ამ ქვეყანაში მხოლოდ და მხოლოდ იმაზე ფიქრობს მეთქი რომ აი ის დღე შემდგარი ყოველდღე ეს სიტყვა ვეტერანი შეუსაბამო იყო, ესე იგი შეუიარაღებელი თვალითაც ვეტერანს ვერ დაუძახებდი ამ ადამიანს, ის იქ რა ხარჯვაც მიდიოდა ის კულისებში ვიდე კი ამ დროს და ის კულისებიდან შეძახილები რომ არ ვიღლებით და აბა ვაგძელებთ და აბაბას უკვე და ცოტა შეისვენე და აქეთ ახალგაზრდების შემოსვლა მე ეს იყო რაღაცა სპექტაკლი სანახაობა და აპლოდისმენტებიც არ ერქვა იმას, ეს იყო ამოძახილი იყო მაყურებლის აი ესეთი და შეხა ბევრი კარგი კონცერტი მინახია, ბევრი ემოციური საღამო მინახია, მაგრამ ცრემლები იშვიათად რომ მოგადგეს ადამიანს და აი ეს ულოცავ ყველას კლიპის შესანიშნავი გამოვიდა ემოციები და წდება ის კიდე ზარები და შემოთავაზებებია. მე გილოცავთ ყველას ამ აპირებთ რომ გაიმეოროთ მსგავსი პროექტი მამალში თუ დატოვოთ ამას ერთადერთს და განსაკუთრებულს. არ წდებოდა ტელეფონის ზარები არ თბილისი, ქუთაისი, ამის ყველა ქალაქიდან ხელოვანი ჩვენი მეგობრები
მინდა განსაკუთრებულად გამოყო აი პირველი ზარი იყო ბატონი გიას ვიატყაციერი გიორგი ტყაციერიას ფონდის დამფუძნებელი არის და ადამიანმა იმხელა ის იმას გამოხატა ემოცია უცებ აი გელოდები ჩამობზანდით მიგიღებთ ამ პროექტით ეხლა ეს ძალიან დიდი სიტყვა ქუთაისი მზადარი უკვე რომ მიიღოს ეს რა თქმა უნდა ამას დახვეწა ჭირდება შემდგომში მაგრამ აი ასეთი ფორმითაც რო შევთავაზოთ ჩვენ ზათარი უკვე ქუთაის საზოგადოება რომ მიიღოს ეს იმდენად მოეწონა აი ეს ტანდემი ახალგაზრდების ხელობის კეთილი მგონი დროა რომ ნახოთ ვიდეო ერთი წამით უბრალოდ არ შეიძლება რომ არ ვახსენოთ ის ამუშაო ჯგუფი ვინც ეს ვიდეოს ამუშაო ჯგუფი ეს არის ჩვენი გიორგი შკუბულიანი ჩვენი ასო ხომერიკი ჩვენი მუსიკოსები რუსლანი და ალექსანდრე ყველა მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მუსიკალურ ცენტრს დიდი ხარდაჭერისთვის და ასევე რასაკვირველია ჩვენი ინიციატივებისთვისაც მუსიკალურ ცენტრს წარმოადგენს კულტურის სამინისტროს ძალიან დიდი მადლობა მოგვთ მადლობა მოუხადო იმისთვის რომ ყველაფერი კარგად იყო სანამ ვიდეოს ნახავთ ეთერში ნინო ძალიან გამიხარდა ბატონობა რომ სწორედ შუადღის ეთერში აირჩიეთ ამ ვიდეოს პრეზენტაცია და ეხა მაყურებელს ვეტყვი რომ ამ საინტერესო და ძალიან დიდი ენერგიის მატარებელ ვიდეოს ჩვენ ერთად ნახავთ შუადღის პირდაპირ ეთერში Thank you.
Bravo. Bravo, bravo, bravo. Sasauli video clip iqo zalyan shtambechtavi da ai motsekovs etqoba ara aqs asaki ra ai titkos da meores untkva gaexnao chvens protsesqoveps zalyan didi energia modioda am video clipitan da madloba tken kidev ertkhel ro am video clipis prezentatsia airshet shvadgis etrshi chveni saubari tandadan dasasrulisken tsava nidi Georgi kompozitsiaze gavamokhvelot quretqeba romeli spetsialure dan videos tve shekhnila kho musika ki e zainteresoa es avtorebi გახლავთ რუსლან მახარაძე და ალექსანდრე ჩაჩანიძე. Ну ეს კონსულტაცია ერთობლივად მიდის, როცა ქორეოგრაფიული დადგმა იდგმება, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კონსულტაცია სად რა როგორ გჭირდება და იქ წეღან ახსენეთ თქვენ ქალბატონები რატომ არ მონაწილეობენ, არა ჩვენ გვინდოდა რაღაცა ამით ცოტა სიახლეც შეგვეთავაზებია მაყურებლისთვის. Masculinuri უფრო დიდი ენერგია რაღაც მამაკაცური გვეჩვენებინა ამ შემთხვევაში და მე მგონი გამოგვივიდა რა ძალიან დიდი პოზიტივი მოიტანა ამან ყველაფერმა. ხო არ გეკმაქვთ მომულში ქალბატონების ხო რა თქმა უნდა ეხლა ამას ექნება თავისი განვითარება და მოთხოვნელება არის ამოსული და ამას ბატონ ჯაბასთან ერთად განვიხილავთ ისე ამაზად კარგად როგორც ჩვევია კრეატიული იდეები აქვს მუსიკის ფესტივალიც და მოკლე დროში გვიჯამოაჩი. Როგორ ჩაიარა, როგორი გამოხმაურება მოჰყვა? Ამ ორ დღეს დაერქვა მუსიკალური ცენტრი.